მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია და რადიო სამხრეთის კარიბჭის პირდაპირ ეთერშია გადაცემა ექიმი გურჩევს, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვისაუბრებთ დიარეაზე, კუჭნაწლავის ერთ-ერთ დაავადებაზე, რა არის დიარეა და როგორ შეიძლება მისი მკურნალობა. ჩვენი გადაცემის პირდაპირ ეთერში საინტერესო რჩევებს ექიმი ინფექციონისტი, ასევე ოჯახის ექიმი ანაიდა ლოკიანი მოგვსვამს. მოგესალმებით, ქალბატონო ანაიდა, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში რომ აღვხსნათ და გამომართ ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, რა არის დიარეა და შემდეგ უკვე მის ასე ვთქვათ გამომწვევ მიზეზებზე ვისაუბრეთ. დიარეა არის ფაღარათი, ეგრეთ წოდებული კუჭის აშლა, რას ნიშნავს გახშირებული დეფეკაცია ნორმასთან შედარებით. Რა თქმა უნდა, დეფეკაციის სიხშირის, წყლიანობის და რაოდენობის მომატება. დეფეკაცია იგივეა, რაც წყლიანობის მომატება? Არა, დეფეკაცია არის, ასე ვთქვათ, კუჭის მოქმედება. აი, კუჭის მოქმედების გახშირება, წყლიანობის მომატება და რაოდენობის მომატება განავლის ნიშნავს დიარეას. Რა არის მისი გამომწვევი მიზეზები, რამ შეიძლება გამოიწვიოს, ქალბატონო? გამომწვევი მიზეზები უამრავია. მოგახსენებთ, არის მთელი რიგი ბაქტერიების, ვირუსები, ჰელმინტები, მათ შორის, რასაც ეხება სხვადასხვა სახის, ესე იგი ბაქტერიები, მაგალითად ყველაზე ჩვენთვის გავრცელებული ყველა მიწის დიზენტერია, სალმონელოზი, კომპილობაქტერები და ასე შემდეგ, ნუ ძიზინტერიესთან სალმონელოზთან უფრო მოსახლეობა თითქმის უფრო მეტად არის. რა შეეხება სიმპტომებს, სიმპტომები როგორ გამოიხატება, როგორ უნდა მივხვდეთ, რომ ესეთი პირველადი სიმპტომები გვაქვს დიარეის? Симптомები ჩვეულებრივად, აი მოგახსენეთ, რომ აი რასაც ეხება მწვავე დიარეები და რაღაცნაირად გავანაწილოთ და ქრონიკული დიარეები, ხო? იმ შემთხვევაში, როცა სრულიად ჯანმრთელ ადამიანს ვითარდება, თქვათ, აი დიარეის სიმპტომები, როგორც მოგახსენეთ, ხო? დაიწყება, თქვათ, ზოგ შემთხვევაში ფაღარათით, თუ ინფექციური დასაწყისი, ანუ მიკრობული ან ვირუსული შეიძლება იყოს, მომატებული ტემპერატურა, მაგასთან ერთად ინტოქსიკაციის სინდრომი გამოხატული იქნება, იგივე მოთენთილობა, თქვათ, იმ სიცხეანობასთან დაკავშირებით. და რაც მთავარია დიარეის შემთხვევაში, როცა არის ხშირი დეფეკაცია, რა თქმა უნდა ვითარდება წყლის და მარილების დაკარგვა ორგანიზმში და რა თქმა უნდა აეგარი წამყვანი მექანიზმი და ერთ-ერთი გართულების მიზანიც დიარეების შემთხვევაში. დიახ. აი ამ შემთხვევაში თქვენ გართულებებზე ისაუბრეთ, ამ დაავადების, აი რა შემთხვევაა, როდესაც არის შემთხვევები კერა და უმეტეს შემთხვევაში ძირითადად სახლის პირობებში ბინაზე მკურნალობენ და ექიმს ალბათ დამეთანხმებით, რომ იშვიათად მიმართავენ ხოლმე. ყველაზე გართულებული ფორმა როგორ შეიძლება გამოიხატოს და როდის არის აუცილებელი, რომ მივმართოთ ექიმს? გართულებები სულ არ არის აუცილებელი, რომ ხშირი იყოს, მაგრამ სამწუხაროდ საკმაოდ ხშირია, მით უმეტეს ბავშვთა ასაკში. მოგახსენეთ, რომ აი როცა იკარგება დიდი რაოდენობით სითხე, ანუ დეჰიდრატაცია ქვია მაგას, აი იმ შემთხვევაში ვითარდება მთელი რიგი გართულების, მათ შორის შეიძლება იყოს, ნუ ერთ-ერთი, როგორ აღიხსნათ ახლა, ბავშვებიდან დავიწყოთ, ხო? როგორ უნდა მიხვდეთ, რომ ბავშვებში, ბავშვთან ვითარდება უკვე ეგ დეჰიდრატაცია და შეიძლება რომ უკვე, ასე ვთქვათ, განგაში ავტეხოთ და მივიდეთ ექიმთან აუცილებლად. რა თქმა უნდა, თუ მაღალი სიცხეა, თუ ხშირი დეფეკაცია არის, თუ ღებინებაა და ბავშვს შეუძლებელია რომ მიიღოს თვითონ სითხე, რომ აღედგინოს აი სითხის დაკარგვა, მთავარი წამყვანი ეგარი, მივცეთ სითხე, რომ არ დაიცალოს სითხისგან ბავშვი, მიგცეთ მიკროელემენტები, ანუ აი ეს პერორალური რეგიდრატაციური საშუალებება, საშუალებები, ყველა მიცის რეგიდრონი ნაცნობი არის და ასე შემდეგ სხვადასხვა სახის. თუ ვერ ღებულობს ბავშვი, ანუ პერორალური რეგიდრატაცია შეუძლებელია სახლის პირობებში, აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს. შეიძლება კრუნჩხვები დაემართოს, შეიძლება სისხლდენა დაემართოს კუჭნაწლავიდან, ამიტომ საკმაოდ სერიოზული თემაა. და პირველი, რასაც უნდა ვუთხრათ, თუ თქვათ ერთ დღე-ღამე შეიძლება ღმერთმა დაეფაროს, მაგრამ ერთ დღე-ღამეშიც დამძიმდეს და არა მარტო ბავში, თუ არის ძლიერი მიკრობი, ნუ მაგალითად ძველმა თაობამ კარგად იცის ხოლერა,
იმ შემთხვევაში თუ შეამჩნიეთ აი ეს წინათ რასაც აღვნიშნე ან შავი განავალი აუცილ მოთენთილია ბავში ან პირიქით ძალიან აგზნებულია ჩავარდნილია თვალები ლოყები ყიფლიბანდი პირის სიმშრალე ან ვერღებულობს აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს და რაც მთავარია ჩვენ არ უნდა ველოდოთ რომ აი ესე განვითარდეს ის სიმპტომატიკა რასაც მე გითხარით რომ მიიყვანოთ ბავში ექიმთან ჯობია დროულად მივიყვანოთ ექიმთან და მივიღოთ სათანადო ზომები რათა არ იყოს დამძიმება და აი მძიმე გართულებების განვითარებას თავი ავარიდოთ დიახ ექიმის გარეშე თუ არის შესაძლებელი სხვადასხვა თუნდაც მედიკამენტების ანტიბიოტიკების მიღება ძალიან ხშირია ესეთ შემთხვევები წეღანაც აღნიშნე რომ ბინაზე მკურნალობენ ექიმის დანიშნულების გარეშე თქვენ ამ შემთხვევაში რას ურჩევდით ურჩევდით დაუშვათ ისევ მედიკამენტებს თუ რაიმე სახლის ანუ ხალხურ მეთოდებს ან სახლის ისეთ საკვებს რომელიც ასე ვთქვათ უფრო შეშველება ასე რომ ვთქვათ დაავადების დამარცხებაში ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა და პირველი და ძალიან სერიოზული შეცდომა ანტიბიოტიკებით მკურნალობა მითუმეტეს ბინაზე ექიმის რჩევის გარეშე რადგან ფაღარათი მათ შორის შეიძლება იყოს გამოწვეული წინათ ანტიბიოტიკების მიღების მიზეზი იყოს თქვა ფაღარათის მიზეზი და ამ აქედან გამომდინარე მედიკამენტებს არ ურჩევს სახში მიღებას. ერთადერთი, რასაც შეგიძლია ჩვენ რომ შევთავაზოთ, უთხრათ აუხსნათ ჩვენ სმენელს, ჩვენ რეიდრატაცია, როგორც აგიხსენებ, წყლის მიღება ბლომად და დიეტა, რაც მთავარია, აი გამაღზიანებელი საჭმელის და აი ძალათი კვება ან რაღაცას, უნდა ავარიდოთ თავი. და ხშირი წყლის მიწოდება თუ მეძუძური ბავშია ძუძუთი კვება გავახშიროთ თუ თქვათ ჩვილი ბავში 6-დან 1 წლამდეა და დამატებითი კვება არის არაფერი ახალი დამატებითი კვების შეყვანა არ არის სასურველი მაგ პერიოდში და ახალი გამზადებული საკვები ფაფები უნდა მივაწოდოთ და რა თქმა უნდა წყალი და რა თქმა უნდა მედიკამენტოზური მკურნალობის საკითხი უნდა გადაწყვიტოს ექიმმა გასაგები. თქვენ ძირითადად ბავშვებზე საუბრობთ, ალბათ ბავშვებში არის ყველაზე გავრცელებული და ყველაზე ასე ვთქვათ, რთულად ბავშვები იტანენ ამ დაავადებას. ანუ როგორ ხდება დიდებში ამ შემთხვევაში და რამდენად არის გავრცელებული მაღალ მოზარდებში, უფრო მაღალ ასაკში? ბატონო ანაიდა. რა თქმა უნდა, დიდებშიც არის გავრცელებული, მაგრამ რადგან ბავშვებში უფრო მალე ვითარდება აი ეს დამძიმების სიმპტომატიკა, რა თქმა უნდა, იმიტომ მეტი ყურადღება მივაქციე ბავშვთა ასაკს. და ალბათ დიდებში. უკაცრავად. დიდებში მოსალოდნელია გართულებები, რადგან ქრონიკული დაავადებები დიდებში რა თქმა უნდა მეტია და ეკიდან გამომდინარე უკვე მოსალოდნელია სხვა სახის გართულება დიდებში, მაგალითად შაქრიან დიაბეტების შემთხვევაში ხშირია, მაგალითად პოსტოპერაციული ან რამე ქრონიკული დაავადებები კუჭნაწლავის საკმაოდ ხშირია და მოზრდილი მა თვითონ იცის უკვე თავისი მდგომარეობა და უფრო ფრთხილია და უმეტეს შემთხვევაში არ მიიყვანს ასე ვთქვათ თავი აი ეს ძალიან მძიმე მდგომარეობამდე. მაგრამ არის შემთხვევებიც, როცა დიდი ყურადღება ესაჭიროება დიდებსაც. უფრო მეტად ხანში შესული ხალხს პაციენტებს ეხება სისხლის მიმოქცევის დარღვევებით პაციენტებში. რა თქმა უნდა, მოსალოდნელია ბევრი გართულებები, ამიტომ დროულად უნდა მოხდეს ჰოსპიტალიზაცია ან ექიმის კონსულტაცია, რათა მოხდეს მკურნალობის დაწყება და იგივეა პირველია რეიდრატაციული მკურნალობა, ანუ სითხის აღდგენითი მკურნალობა. დიახ, პერიოდში დიდი რაოდენობის სითხის მიღება. ზოგადად თუ ახასიათებს სეზონურობა ამ დაავადებას, ქალბატონო ანაიდა, თუ ეს რაიმე ან მედიკამენტის ან ანტიბიოტიკის მიღებაზე დამოკიდებული, ზოგადად სხვადასხვა დრო და კლიმატი რა როლს თამაშობს ამ შემთხვევაში? ჩვენ თავიდან ახსენით, რომ
etiologia și am zamfan, ce izleba, ce actualut bacterie, viruse, parazite, bide arse, ce îmi decta. Radkma unda, zaphul și omravle bis, asept cu atât, garemu, prohel suțcop, smagat, omravle bis, tvis, sac, epșit, producte epșit, scalșit, a când am gamul din are, radkma unda, zaphul, uprosa și și sezonia. Upro meti siptrilia saciro, წყლის ფაქტორი უფრო მნიშვნელოვანია, იგივე ზღვაზე დაბამბის დრო შეიძლება გადაყლაფოს ადამიანმა წყალი და ასე შემდეგ, ბუნებრივია უფრო მეტი საშიროება არის, ანუ გადამდები მექანიზმიც უფრო აქტიურია, მოძრაობა იქნება თუ კონტაქტი უფრო ხშირია, რა თქმა უნდა, უფრო საშიშია. Zapchuli sezoni. Da. Tocmai să obțineți să obțineți dieta, să faceți da să schimbăm. Când dieta este, îmi se atunci rămâne da, atunci dacă tăvi dauți, să tăm dauți de pe biscan, să obțineți măcar tocmai rărcea pe biscan, mi se schimbăt. Mi tu mete zapchuli, am cu da iți coș sezonit da, rărcea pe biscan mi se schimbăt, să obțineți măcar ai rogori să obțineți un da iți coș. Pentru că îmi da mie nepsat, îmi da mie rămâne vise sărit dar să obțineți dauți de Nu s-a cuvântat cu ele privi, ăla jamte la Damias, ce verburcevt, diet cu eba, s-a ratat cu magram, im șem trevași, ruca. Ადამიანმა შეამჩნია, რომ დაიწყო რაღაც დისპეფსიური მოვლენები, ბუნებრივია, unda დაიცვას კვების რეჟიმი, unda ცოტა ხშირ-ხშირ კვებაზე გადავიდეს, თავი არიდოს მძიმე საჭმელებისგან. Ძალათი და დიდი ულუფების მიღება ნამდვილად არ არის სასურველი. Უმი ხორცი იქნება ან მოხარშავი ან ნაკლებად მოხარშული ან ძალიან მნიშვნელოვანია ზაფხულში მგზავრობის დროს თქვათ გარემო ვაჭრობებისგან საკვების ყიდვის მომენტი ძალიან სახიფათოა უნდა თავი შევიკავოთ უმი რძისგან მათ შორის და რა ძალიან მნიშვნელოვანია Tu ar vicit rogorit scalia, onganit scalis dalevi danac, jobia visargeblot potlis scalit. Kaks nulat mom zadebuli. Zogadat, ramdenat xshiria, tunac xoa davadebebtan shedarebit, ramdenat xshiria diareiska gavrceleba. Da, este avadeba adamienebshi. Nu s-a pulși upro xshiria, zamtarshi mțirdeba. Sakmaut xshiria. Sakmaut xshiria. Radkma unda mizezebi svadasva aris, magram ambolo dros radgan zalian ratomgac tsudi chvevat ari antibiotikebis khshiri migeba u mizezotats ase vtkat ara kontrolirebadia faktiurat. Radkma unda gartulebebit sakmaot khshiria. Ara ce am curnalobas, rogor hteba am curnalobas, rodesat am davate pit mukmaltaut pacienti, da, periodic certeba, mi se atunci romgani curnos, tu ești ara, adamis organism zi, adamokidebuli. Adamokidebuli, radkma unda, adamokidebuli, mirebuli, aseptkata, da, bacterie bis raudenovas, nu, magati. Arax magaz concretul vadeps me vei da vas axeleb tu chaftvalot cheulebrivi virusul infecție sadgats ertqvirashi unda tsesit mogvardes sakitxi magram tu sva kronikuli mizezebi tsaris da ase shemdeg ratkma unda mosalodneli upro khangzlivi mkurnaloba an pirikit rik shemtkhovashi organizmi titonats tavisi ძალებით ასე ვთქვათ იბრძვის და შეიძლება ყველანაირი მკურნალობის გარეშეც ოღონდ დროულად ციტხის მიღების შემთხვევაში და დიეტკვებით შეიძლება მოგვარდეს ეგ საკითხი. Თავარი მაინც დროულად ასე ვთქვათ ციტხის მიღება არის და ციტხე თამაშობს დიდ როლს რადგან დაავადების დროს ციტხეს კარგავს ადამიანი. Ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ანაიდა, მადლობა საინტერესო რჩევებისათვის. ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს კი შევახსენებთ, რომ ჩვენ დიარეაზე საუბრობდით და როგორც ქალბატონმა ანაიდა აღნიშნა, ყველაზე ასე ვთქვათ, მწვავე სეზონი სწორედ ზაფხულია და ზაფხული დაიწყო კიდეც, იმედი მაქვს, რომ ეს რჩევები გამოგადგებათ თქვენ ამ სეზონის განმავლობაში. Მე ჯანმრთელობას გისურვებთ ჩვენ სტუმარს კი მადლობას ვეთქვი გადაცემაში მონაწილეობისათვის. Ჩვენ ერთმანეთს მომავალ ხუთშაბათს შევხვდებით ახალ თემით და ახალ სტუმართან ერთად. Come this.